მე ახლა ვიმყოფები პროექტში მწვანე გლდანი, რომელიც მიხეილ ხერგიანის ქუჩაზე 13/15 ნომერში მდებარეობს. აუცილებლად შეგახსენებთ მიმდინარე შეთავაზების შესახებ, რომელიც მოქმედებს შეზღუდული დროით. თუ თქვენ შეიძენთ ბინას სამი საძინებლით, რომელსაც იდეალური გეგმარება აქვს, მიიღებთ საჩუქრად პარკინგს. ახლა კი რაც შეეხება მიმდინარე სამშენებლო სიახლეებს, რომელიც ფინალურ ეტაპს უახლოვდება. დასრულებულია შიდა ლესვითი სამუშაოები. ასევე დასრულებულია ცივი და ცხელი წყლის მილების დაქსელვა ბინებში. გაზის მილები შეყვანილია მეცხრე სართულის ჩათვლით. დავასრულეთ მოჭიმული იატაკის, შესაბამისად ბგერა იზოლაციის მოწყობაც. რაც შეეხება დერეფანს, კერამიკული ფილებით მოპირკეთება მერვე სართულზე მიმდინარეობს. პირველ სადარბაზოში დამონტაჟებულია ლითონის მოაჯირები. სახურავზე მოეწყო ჰიდროიზოლაციის ორი ფენა. გადავიდეთ ფასადზე. მიმდინარეობს დატბუნებითი და დეკორატიული ლესვის სამუშაოები. პარალელურ რეჟიმში მონტაჟდება ლიფტი. საერთო სივრცეებში კი ეწყობა ელექტროსისტემები. მეცხრე სართულის ჩათვლით დასრულდა როგორც სახანძრო, აგრეთვე ბინის კარის მოწყობა. ეს იყო მიმდინარე სამშენებლო პროცესები მწვანე გლდანიდან. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, არ გამოტოვოთ ჩვენი შეთავაზება, რომელიც საჩუქრად პარკინგს გულისხმობს. და გემშვიდობებით შემდეგ ჩართვამდე.